თანამედროვე mainstream-ul media უკვე ხელაღებით შეიძლება ითქვას, რომ მხოლოდ სენსაციონალიზმსა და სკანდალზეა ორიენტირებული. Ეს განსაკუთრებით შესამჩნევია ქართულ ოპოზიციურ არხებზე, მთავარზე და ტევე პირველზე. Ორივე მახის დანიშნულება ხელისუფლების დემონიზაციაა. Შესაბამისად, მათი საინფორმაციო თუ საავტორო პოლიტიკური გადაცემები სრულად არის მიმართული იმისკენ, რომ ეს მისია შეასრულოს და უკვე არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ამას გააკეთებენ ჟურნალისტური ეთიკის დაცვით, გადამოწმებული ინფორმაციის გავრცელებით თუ ფაქტების მოხმობით. Pirikt. Ორივე ზემოთხსენებულ არხზე ზედაპირული დაკვირვებითაც კი თვალსაჩინოა ჭარბი დოზით დეზინფორმაცია, fake news, დაუსაბუთებელი ცილისწამება, რეალობის გამრუდება თუ მუდმივი მანიპულაციები. Ეს ყველაფერი კი კეთდება დრამატული პათოსით, ისტერიით, სკანდალურ გაშუქების სტილით შემოსილი, რათა მიწვეს ფართო აუდიტორიას. Ალბათ ერთი კონკრეტული სიუჟეტი, რომელიც ერთბაშად არის არაეთიკური, fake news-იც, ცილისწამებაც, მანიპულაციაც და დეზინფორმაციაც. გიორგი შაქარაშვილის ტრაგედიის ირგვლივ ოპოზიციური მედია საშუალებების გაშუქების ტექნიკები არანაირ კრიტიკას არ უძლებს, რადგან მას მხოლოდ ორი მდგენელი გააჩნია: იყოს მაქსიმალურად სკანდალური და სენსაციური სტილის და მომხდარზე ბრალეულობის ვექტორები გადაიტანოს ხელისუფლებაზე. Მთავარი არხის ეთერში გარდაცვლილი ახალგაზრდის ბიძას აბრალებენ პოლიტიკური მიზნების გამო საკუთარი ნათესავის ტრაგედიით ვაჭრობას, მხოლოდ იმ მიზეზით, რომ ეს უკანასკნელი, ისევე როგორც გარდაცვლილის მშობლები, დობას უცხადებენ გამოძიებას. მისი ბიძა მკვდარი ბავშვის ხარჯზე ცდილობს ქულების დაწერას. Politicuri ქულების თანაც. Რამდენიმე დღის წინ შაქარაშვილის დედმამამ სახალხო დამცველსაც კი მიმართა იმისთვის, რომ მთავარი არხის ბულინგისგან დაეცვათ ისინი. გიორგი შაქარაშვილის ოჯახი სახალხო დამცველს შეხვდა. შეხვედრა ომბუდსმენის ოფისში გაიმართა, რა დროსაც ნინო ლომჯარიას გარდაცვლილის მშობლებმა თხოვნით მიმართეს შეწყდეს ოჯახის მიმართ ბულინგი და აგრესია ტელეკომპანიამ მთავარის მხრიდან. ეს კატასტროფული სიტუაცია მედიაში მოიტანა აბსოლუტურ გამოხატვის თავისუფლების ფეტიშმა, იმ მდგომარეობამ, რომ თითქოს ჟურნალისტი თავის საქმიანობაში ხელშეუხებელია და არავინ უნდა ჩაერიოს და დაარეგულიროს სატელევიზიო ჰიგიენა. სახალხო დამცველისგან და სხვა საჯაროდ პოზიციონირებული ლიბერალებისგან ვისმენთ აბსურდულ მტკიცებებს, რომ მედია თვითრეგულირებადი ორგანოა და მასში არანაირი ტიპის ჩარევა და შესწორება არ უნდა შედიოდეს, მაშინაც კი, როდესაც ის კონკრეტულ ადამიანებს ღირსებას ართმევს. მედია საშუალებებს აქვთ შიდა რეგულაციები და თუ რაიმე ეთიკის სტანდარტი არის დარღვეული, მედიამ, პასუხისგებლიანმა მედიამ თავად უნდა დაარეგულიროს, შეისწავლოს აღნიშნული საკითხი და თვითრეგულირება უნდა მოახდინოს. Სწორედ ამ პრობლემის ირგვლივ ბრწყინვალე ფილმი აქვს გადაღებული ფოლკერ შლოენდორფს და მარგარიტა ფონ ტროტას, სახელწოდებით კატარინა ბლუმის დაკარგული ღირსება. ფილმში ტიტულოვან პერსონაჟის უდანაშაულო შეყვარებულს პოლიცია ტერორიზმის ბრალდებით ეძებს. სკანდალზე ორიენტირებული მედია კი კატარინას, როგორც ტერორისტის თანამზრახველს და მის პროტეჟეს ისე წარმოაჩენს. ინტერვიუს წერს მის მომაკვდავ დედასთან, რომელთანაც შვილის ბრალეულობაზე საუბრის შემდეგ მოხუცი გარდაიცვლება. მანიპულირებს საზოგადოების აზრით, მოკლედ ეწევა ქალის სრულ დემონიზაციას. კატარინა ცდილობს აღკვეთოს მის მიმართ მედიის ასეთ მავნებლური ქცევა, მაგრამ ის უკვე სენსაციური ისტორიის მთავარი გმირია, ამიტომ მედია სულ უფრო ფართოდ იწყებს მისი ცხოვრების დამახინჯებული ფორმით გავრცელებას, ფაქტების უარყოფით და დეზინფორმაციით. Ერთ-ერთ სცენაში ჟურნალისტებით გარშემორტყმულს, როდესაც პოლიციის მანქანაში ტენიან, მას ეუბნებიან, რომ ხელი არ შეუშალოს ჟურნალისტებს, რადგან პრესის ვალდებულებაა საზოგადოების ინფორმირება. ფილმის დასასრულს სასოწარკვეთილი, პატივაყრილი, დეზორიენტირებული და მარგინალიზებული კატარინა იმ ჟურნალისტ და ფოტოგრაფს კლავს, რომლებმაც ცხოვრება დაუნგრიეს. მომხდარს კი ამ მავნებლურ მედიის რედაქტორი თავისუფალ პრესაზე და დემოკრატიაზე თავდასხმად გამოაცხადებს. კატარინა ბლუმის დაკარგული ღირსება ჰაინრიხ ბიოლის ამავე სახელწოდების რომანის მიხედვითაა გადაღებული. ბიოლმა თავის ნაშრომი პირველ რიგში სენსაციონალიზმზე ორიენტირებული მედიის წინააღმდეგ და მისი კრიტიკისთვის შექმნა. ჩვენთან ბიოლის ფონდი არსებობს, რომლის გრანტებს აქტიურად მოიხმარენ ის ლიბერალები, რომლებიც ოპოზიციური მედიის ყველა ფეიქ ნიუს თუ მავნებლურ გაშუქებას არ იმჩნევენ და პირიქით საუბრობენ, რომ მედია თავისუფალი უნდა იყოს ყოველგვარი რეგულაციისგან. ტევე პირველზე აქტიურად მოთქვამენ, რომ არავის აქვს უფლება მათ მიუთითოს, როგორც სიუჟეტი აკეთონ. ინგა გრიგოლია ეგზალტირებული გაიზახს, რომ ტოტალიტარულ ქვეყანაში ცხოვრობთ, რადგან ელემენტარული ეთიკის დაცვის მოთხოვნა, სადაც ცილისწამება და ყალბი ინფორმაცია არ იქნება ტირაჟირებული, აი ეს საკითხი გახადეს დიალოგის საგანი ხელისუფლების წარმომადგენლებმა. ტოტალიტარული რეჟიმები და ადამიანების გაჩუმების მექანიზმები და მიჩნდება კითხვა: მედიის სიუჟეტები და Facebook სტატუსებია ამ ქვეყნის მთავარი პრობლემა დღეს? მთავარი არხი ყოველად უპასუხისგებლოდა ლამის ტერორისტული ორგანიზაციასავით მოქმედებს, რომლისთვისაც მთავარია სკანდალი შექმნას, რომ მაყურებელი მიიზიდოს და საკუთარი პოლიტიკური დღის წესრიგი როგორმე მოახვიოს თავს. ერთი კარგი ამერიკული ფილმია Nightcrawler, რომელიც აგრეთვე სენსაციაზე ორიენტირებული მედიის მავნებლობას აღწერს. მთავარი პერსონაჟი იმისთვის, რომ მარხის დირექტორს რეიტინგის დამწერი მასალა მიუტანოს, დანაშაულის ინსცენირებებს ახდენს. იმისთვის, რომ უფრო სკანდალური კადრები გადაიღოს, დანაშაულის ადგილზე გვამს ადგმდებარეობას უცვლის. პოლიციას მკვლელის ამსახველ კადრებს უმალავს, რომ ჯერ ეთერში გაუშვას და ასე შემდეგ.
ეს ფილმიც იდეალურად გამოხატავს ჩვენი ოპოზიციური მედიის ქმედებებს. Რამდენიმე დღის წინ პირველი ჟურნალისტმა პოლიციაში ცრუ გამოძახება გააკეთა ჩხუბია ქალაქ გარეთ და ადგილზე მისულ ეკიპარს განუცხადა ექსპერიმენტი იყო დაიშალეთ. Nika Guarami absurdul გამოძიებას აწარმოებს, წყაროებზე დაყრდნობით მაქვს ინფორმაცია აცხადებს და შემდეგ პროკურატურაში დაბარებული ამბობს, რომ პირადი მოსაზრებებია ეს ყველაფერი და ფაქტობრივს არაფერს ასახელებს. Nika Guaramis დაესვა უამრავი კითხვა იმ გარემოებებთან დაკავშირებით, რომელზეც მას ჰქონდა უშუალოდ ტელეეთერებში საუბარი და უმრავლესობაზე მან განმარტა, რომ ეს იყო მისი ვარაუდები, ხოლო ის შემთხვევები, როდესაც წყაროები აწვდნენ ინფორმაციას ამ შემთხვევაში წყაროების დასახელებაზე განაცხადა უარი. ეს კი აღარ არის არც მედია საქმიანობა, არც გამოხატვის თავისუფლება, არც რაიმე ლიბერალური ღირებულების ტირაჟირება. ეს მხოლოდ პოლიტიკური ნიშნით წარმოებული მანიპულაცია და დეზინფორმაცია, მავნებლობა და მიზანმიმართულად საზოგადოების მოტყუება. ეს ყველაფერი კი გროვდება კონკრეტულად იმ ადამიანებში, ვისაც ღირსებას ართმევენ და ჩვენი საზოგადოების კოლექტიურ ცნობიერებაში, ვისაც გამუდმებით უმახინჯებენ რეალობას ეს მედია საშუალებები. შედეგად კი გაჩენილ აგრესიაზე და კრიტიკაზე პასუხად ოპოზიციური ფლანგი და ლიბერალური საჯარო სივრცე აცხადებს, რომ ეს დემოკრატია და თავისუფალ მედიაზე თავდასხმა. ამიტომ ოპოზიციურ მედიის წარმომადგენლებს და მათ დამცველებს გირჩევთ ყურადღებით უყუროთ კატარინა ბლუმის დაკარგულ ღირსებას. იქნებ საკუთარი მავნებლური ქმედებების მიზეშედეგობრიობაზე როგორმე დაფიქრდეთ. Და აქვე ბარემ ნაით კროულერიც ნახეთ. Უბრალოდ გახსოვდეთ, რომ ფილმია, თორემ იფიქრებთ, რომ სარკეში იყურებით.